Ay davul cezalı var mı? Tamam mı? Manuel într-o gândă de vot. Ეს პირველი დღე არის ერთი თვის განმავლობაში იქნებით პოლიცი აღმოუჩენთ ადგილობრივ მოსახლეობას როგორც ამბულატორიულ ისე სტაციონარულ დახმარებას ჩატარებული შესწავლის შედეგად გამოიკვეთა სურათი რომ საქართველოს რიგ რაიონებში უმეტესად მაღალმთიანებში არის გარკვეული სამედიცინო სპეციალობის სპეციალისტების დეფიციტი ჩვენ თავდაცვის სამინისტროსთან ერთად ვიწყებთ ერთობლივი პროექტის განხორციელებას რომელიც ადგილობრივი სპეციალისტების გადამზადების პროცესის დასრულებამდე უზრუნველყოფს კვალიფიციური სამედიცინო დახმარების აღმოჩენას ამ რაიონებში და ამაში დაგვეხმარებიან სამხედრო ექიმები შესაბამისი დარგის სპეციალისტები. Ეს პროექტი უკვე დაიწყო და მე ფიქრობ რომ იქნება წარმატებული. Ეს არის საქართველოს თავდაცვის სამინისტროსა და ჯანდაცვის სამინისტროს ერთობლივი პროექტი. Ჩვენი საკეული სამედიცინო ბატალიონის სამხედრო მოსამსახურე ექიმები მოემსახურებიან ჩვენს მოქალაქეებს, რომლებიც ცხოვრობენ მაღალმთიან სოფლებში და დასახლებულ პუნქტებში. Ეს არის სახელმწიფოს მიდგომა, როდესაც ყველა უწყება ერთნაირად მუშაობს და ერთად მუშაობს იმისთვის, რათა გადაიჭრას ქვეყნის წინაშე არსებული პრობლემები.